ახლა კი გიამბობთ 29 წლის ოთო საბიაშვილზე, რომელსაც დახმარება ესაჭიროება. ახალგაზრდა კაცი ავარიის შემდეგ პარალიზებულია და ბები აულის. არ ყავს დედა, მამას კი არ აქვს სტაბილური სამსახური იმისთვის, რომ შვილის ჯანმრთელობა გადაარჩინოს და რეაბილიტაციისთვის საჭირო კურსი დააფინანსოს. ოჯახი სოციალურად დაუცველია და გორში ქირით ცხოვრობს. ძალიან მიყვარს, ჩემი გაზრდილი რო არის. როგორც საკუთარი შვილი, ისე გავზარდე. როგორც ჩემი შვილები გავზარდე ორივე, ისაც ისე გავზარდე. ეს უფრო იმიტომ მიყვარს, რომ ამასოდე და არ აქვს. 2022 წელს 24 სექტემბერი იყო. ბიჭებმა გამოუვარეს ჩემ შვილიშვილს თბილისიდან გამოუვარეს აღაიანში იყო, ეს უკვე იწვა. საღამო 11:30 იყო. უკვე ეძინებდა. და უთხრეს, რომ წავიდეთ ბათუმისკენ, წავიდეთო. ეს სიმართლე გითხრა არ მიდიოდა. მაგრამ მე აღარ მოეშვნენ, ჩააცვეს და წავიდნენ. მოსხლეტიათ მანქანა თურმე და გაჩერებულა. და ამ დროს ტრეილერმა რო დაერტყა ტორმოზიო, შეიძლება ესე აღარ დამართიყოთ ამათაო, მაგრამ პირდაპირ დაარტყა მანქანას. დრო დაარტყა, გაჩერებულს დაარტყა ფაქტიურად და ეს ამის მხარეს დაარტყა და ემას რო ეძინა, ვერაფერი ვერ მოახერხა. იმიტომ ჩაემტვრა ამას ხერხემლის მალებიცა და ეს ზურგის ტვინი. შანსი აქვს იმისი, რომ გაიაროს. ეს აქტიური რეაბილიტაცია რო ჩაიტაროს უკვე, ესე იგი შანსი აქვს, რომ წამოდგეს. უბრალოდ აი უპატრონობის გულისთვის. რო პატრონი რო არ აყავს და საშუალება რო აღარ მაქვს, აი ესე წევს და შევცქერი ვართ აი ესე. მარტო იმას მაინცა რომ ეს ნაწილები მოურჩინო, როგორმე მე კრესლოში გადმოიყვანო და მივაჩვიო, რომ იქნებ გავგზავნოთ. მანამ მაგას გავაკეთებ და მანამ მაგას მივაჩვიო ბავშვს კრესლოში, მანამ ეს ქირა გვიგროვდება. ქირა 550 ლარია და გადასახადებიც ხომი და დენია, გაზია, წყალია, ამ ყველაფერს უკვე ვეღარ ვიხდი, მიგროვდება ქირა. დაწავიყვანო სოფელში ბინა არ მაქვს. ეხლა ისევ მიგროვდება ქირა. გადასახადებს ვეღარ ავდივარ და იმიტომ რომ არ ამუშაობ. ჩემი ბიჭი, ამისი მამა ექსკავატორის მემანქანია, მაგრამ სამუშაო არ აქვს. 1000 ერთხელ თუ გამოუჩნდება ვისმე ეს კლიენტი, ვისაც ექსკავატორები ყავთ და მემანქანე დაჭირდებათ, მაშინ თუ დაუძახებენ და რაღაცას ორკაბიხს გააკეთებს. ისე რომ თლიანი სამუშაო არ აქვს. შემოსავლის წყარო არ იძლია. სხვა შემოსავალი არაფერი, ეს სოციალური და პენსიები მარტო. მაგასაც ბანკში ვიხდით. სადმე ერთი ოთახი კოტეჯი სადმე გამომიყონო, უბრალოდ ქირა მაინც თუ არ გადავიხადო. ვიყავი საავადმყოფოში, ხელებსაც კი ვერ ამოძრავებდი. და რომ გამოვედი მასაჟების ფონზე, ანუ ეს ხელებიც ამოძრავი, მაგრამ ეს თითები მაინც ვერ ამოძრავებ ხელის თითებს რა. მე ის სიარული მიყვარდა ყველგან.